تقهر تقهر. მეცამეტე რაიონს უძებდა ეს ხომ არ არის? ჰა? მეცამეტე რაიონს უძებდა ეს ხომ არ არის? აქვს რაღაცა რა რაიონი? არ არის აქე? აუ შეიძლება ის. ო. გამიყოს რომელი რაიონი გინდა? მეცამე. მეცამე ხო გლდანისა სამი ხალოსია. ოხ. მეცამე რაიონი. დაულებო. აიღეს. ო. აი რა დროზე რა. ბიჭო. მე-13 რაიონს ვეძებდა. რა ხდება, ვერ გავიგე რა. საითა ეკა ის კაცი? უკაცრავა. მე-13 რაიონი იქით არის, საითა რა კაცი? ხომ არის სადა რა. რა ბიჭი? რაღაც იქით არის, მომ ხალბატო მე-13 რაიონი, არ უკაცრავა. მე-13 რაიონი. ბიჭი ძე? არა, არა, აქეთ ასად. არა არა ეს სანაპირო არის. არა ხო? არასდროს. ხო. ეს ამერე არის. შეიძლება იქ იყოს თქო რა. შეიძლება იქ იყოს სამი ხალხი. ხო. ეს შეიძლება თამოს რა რაღაც ალო. შეიძლება შეშულოს რა. ბატონო? არა სანაპიროზე არ მეცხებს რა. სადაც იქით მიშა. ხა და დაკი დაქერვა მინდა რა ვერ გავაჩერდე რა. არა ბაქია ქარგაჩე გადადის თუ დიდებ გადადის. ჯობია ხო ეგრე? ხო ეგრე ჯობია. აი, იქით იქნება მე-13 რაიონი. შეიძლება, იმიტომ რომ მან შეიძლება მერიასაც გითხო. ო, მადლობ. არაფერი. აი, ეს ფოტოა. მე და თუ გითხო მეტია, არა მე-13 რაიონი. კი, აი, მერია. ყველა რომ მეტყვა მაგის შესახ, ხე? ო, ზუსტად მან მიდი და გეტყვიან. მადლობ, ალბათ. არაფერი. მადლობ, მადლობ. არა. გაიხარეთ. შენ გაიხარეთ. ეს აქ რა არის?